საქალაქო გადაყვანებზე მარშრუტის გამობრძოლა გრძელდება ორ კომპანიას შორის დავამ დღეს განსხვავებული ფორმა მიიღო. ტენდერში გამარჯვებული კომპანია ინტერტრანსის მძღოლებმა მგზავრთა გადაყვანა ვაკის მიმართულებით დილიდან დაიწყეს. მათ საკუთარ ავტობუსებზე აღნიშნული მიმართულების მაჩვენებელი აბრებიც დაამაგრეს. კომპანია ვაკეტაქში აცხადებენ, რომ ინტერტრანსის მძღოლების ეს ქმედება კანონს ეწინააღმდეგება. ყვითელი მიკროავტობუსის მძღოლები კი თავის მხრივ აცხადებენ, რომ ვაკეტაქს ერთ მარშრუტზე მგზავრების მუდმივად გადაყვანის ნებართვა საერთოდ არ აქვს. შესაბამისად, კომპანია კანონის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. ურთიერთბრალდებები და სატრანსპორტო ქაოსი. ქრისტინა ასლამაზაშვილის სიუჟეტში. დილიდან კომპანია ინტერტრანსის მძღოლებმა მგზავრთა გადაყვანა თბილისში ვაკის მიმართულებით დაიწყეს. თავდაპირველად მძღოლებმა მიკროავტობუსები მეგობრობის გამზირის დასაწყისში გამარჯვების ხეივანთან განათავსეს, მოგვიანებით კი ცურტაველის ქუჩისკენ გადაინაცვლეს. მათ ავტომობილებზე მიმართულების მაჩვენებელი ტრაფარეტებიც დაამაგრეს. მძღოლები ადასტურებენ, რომ ისინი ამ დროისთვის ტენდერში გამარჯვებულ კომპანია ინტერტრანსში მუშაობენ. რუსთავიდან დედაქალაქის მიმართულებით მგზავრთა რეგულარულ გადაყვანებს ქალაქში ოფიციალურად კომპანია ინტერტრანსი ახორციელებს. თუმცა უცნობია, რამდენად კანონის ფარგლებში მოხდა ვაკის მიმართულების დამატება. საკითხზე ოფიციალურ კომენტარს ინტერტრანსის ადმინისტრაციაში არ აკეთებენ. ვაკის მიმართულებით დაიწყეთ, ეხლა თქვენ გადაადგილება როდიდან დაიწყეთ? ან ჩვენ აქედან გავა ვაკის მიმართულებით? დაელაპარაკეთ. თქვენ ინტერტრანსის თანამშრომელი ხარ? დადიხართ ვაკის მიმართულებით? დავიწყებთ ალბათ ივლისს. ფაქტს დღეს გამოეხმაურნენ ვაკეტაქსშიც. კომპანიაში აცხადებენ, რომ ინტერტრანს მგზავრების ამ მარშრუტით გადაყვანის უფლება არ აქვს. ვაკეტაქსის წარმომადგენელი აცხადებს, რომ ვაკის მიმართულებაზე ტენდერი არ გამოცხადებულა და შესაბამისად მძღოლების ქმედება უკანონოა. სავარაუდოდ ეს არის უკანონო, იმიტომ რომ მათ არაფერი არ აქვთ მოგებული. დღეს გამოვიდნენ, დღეს გაუშვეს, მე მგონი პირველი მანქანა. ჩვენ დავაფიქსირეთ ეგენი უკვე და ალბათ მოყვება მაგ ყველაფერს რეაგირება. თქვენი აზრით რატომ მოხდა? ანუ გუშინდელი ინციდენტის შემდეგ პასუხი ხო არ იყო ეს ყველაფერი? გუშინ ახლა მაგენი რაც მოვიდნენ და რაც გააკეთეს, ეგ იყო უბრალოდ, რომ აქედან უნდოდათ, რომ არ გასულიყო ჩვენი მანქანა. ჩვენ სულ სხვა რაღაცას ვაკეთებთ, ეგენი ჩვეულებრივ სამარშრუტო ხაზზე მუშაობენ, ასე ვთქვათ, და ჩვენ ვართ ტაქსი. ჯერჯერობით უცნობია, როგორ დასრულდება ორ კომპანიას შორის მარშრუტისთვის ბრძოლა. აღნიშნულ საკითხზე ქალაქის ხელმძღვანელობა მუშაობს და მხარეებთან შეხვედრებს აწარმოებს. სავარაუდოდ მოლაპარაკებების დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი.